იმედის დილა და ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო წარმოგიდგენ ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამებს. ეს მოგიყვებით თუ კიდევ რა მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართულმა პირებმა. საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს შემდეგი სახის ქირურგიული მომსახურების დაფინანსებას: გადაუდებელი, სასწრაფო დაუყოვნებელი, სასწრაფო დაუყოვნებელი ინტერვენცია, გეგმიური ინტერვენცია. გეგმიური ქირურგიისა და სასწრაფო დაუყოვნებელი ინტერვენციის დაფინანსების პირობებზე წინა ოთხ შაბათს უკვე მოგიყევით. დღეს კი გაგასნობ, თუ როგორ ეხმარება სახელმწიფო მოქალაქეებს გადაუდებელი და სასწრაფო დაუყოვნებელი ოპერაციების დროს. რა არის გადაუდებელი, ანუ კრიტიკული მომსახურება? ესაა სიცოცხლის ორგანოს ან კიდურის გადასარჩენად მიმართული ინტერვენცია ერთდროული რეანიმაციით. ჩარევა იწყება გადაწყვეტილების მიღებიდან რამდენიმე წუთში. სასწრაფო დაუყოვნებელი, მწვავედ დაწყებული ან და კლინიკურად დაუყოვნებელი სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობის დროს განხორციელებული ინტერვენცია. გადაწყვეტილება მიღებული უნდა იყოს მას შემდეგ, რაც პირველი რიგის შემანარჩუნებელი მკურნალობა დასრულებულია. დაფინანსების ოდენობა დამოკიდებულია თუ რომელი პაკეტით სარგებლობს მოსარგებლე. ჯანდაცვის პროგრამით გადაუდებელი და სასწრაფო დაუყოვნებელი ოპერაციები უფინანსდება ყველა მოსარგებლეს გარდა 40,000 ლარზე მეტი შემოსავლისა და 2017 წლის იანვრის მდგომარეობით დაზღვეულ პირებს. თვიური 1,000 ლარზე მეტი და წლიური 40,000 ლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე დაზღვეულებს. გადაუდებელი და სასწრაფო დაუყოვნებელი ქირურგიული მომსახურების დაფინანსება ულიმიტოა შემდეგი კატეგორიისთვის: 0-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის, სოციალურად დაუცველთათვის, პედაგოგებისთვის, სახალხო არტისტებისთვის, სახალხო მხატვრებისა და რუსთაველის პრემიის ლაურეატებისთვის. დანარჩენებისთვის გადაუდებელი და სასწრაფო დაუყოვნებლივი ქირურგიული მომსახურების წლიური ლიმიტი არის 15,000 ლარი. ამასთან საპენსიო ასაკის პირები ფინანსდებიან პროგრამით ანაზღაურებული თანხის 50%-ით, სტუდენტები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები 80%-ით, 0-დან 6 წლამდე ბავშვებს ქირურგია და ონკოქირურგია 100%-ით უფინანსდებათ, სხვა სახის ქირურგია 80%-ით, თვიური 1,000 ლარზე მეტი და წლიური 40,000 ლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე დაზღვეული პირები 90%-ით ფინანსდებიან ყველა მოსარგებლე პროგრამით ანაზღაურებული თანხის 100%-ით. მოკლედ, ეს არის ის, რასაც ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს მათთვის, ვისაც ეს დახმარებები სჭირდებათ.